გამშვიდობისა, დღეს უნდა გაგაცნოთ ძალიან საინტერესო ახალგაზრდა მხატვარი ნატალია კუცია, რომლის ნამუშევრებიც სოციალურ ქსელში და არა მარტო სოციალურ ქსელში საკმაოდ დიდ გამოხმაურებას იმსახურებს. მართლაც ნატალიას ფერწერაში გაცოცხლებულმა ძველი თბილისის აივნებიანმა სახლებმა შეუძლებელია გულგრილი დაკტოვოთ და შეუძლებელია არაგავსოთ ნოსტალგიით, რომელიც მუდმივად ახლავს ძველ თბილისურ ეზოებს და სახლებს. ჩვენი რუბრიკის დღევანდელი გმირი საკმაოდ ცნობილი მხატვარ კარიკატურისტის და ლეგენდა არული ანსამბლის ორერას წევრის ვახტანგ კუციას შვილი გახლავთ, ადამიანის, რომელიც ორჯერ მოხვდა გინესის რეკორდების წიგნში. პირველი რეკორდი ქართული და უცხოური პრესის ფურცლებზე 10000 ნახატის გამოქვეყნებას, მეორე კი მხოლოდ ერთ წელიწადში 1300 ნახატის გამოქვეყნებას ეხებოდა. ასევე ვახტანგ კუციას სახელი შესულია ორ ენციკლოპედიაში, ხელოვნებასა და ქართულ ჟურნალისტიკაში გაწეული ღვაწლის გამო. როგორც გითხარით, ის არამხოლოდ ხატავდა სხვადასხვა გამომცემლობებისთვის კარიკატურებს და ნახატებს, ასევე აქტიურად იყო დაკავებული მუსიკითაც და აქაც წარმატებებით და საქმის განსაკუთრებული სიყვარულით გამოირჩეოდა. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ქართულ ესტრადასა და ჯაზის ენციკლოპედიაში სულ ორი კონტრაბასისტის გვარია დაფიქსირებული და თამაზ ყურაშვილთან ერთად ერთ-ერთი გახლავთ სწორედ ვახტანგ კუცია. როგორც ჩვენი რუბრიკის დღევანდელმა გმირმა გვითხრა, სწორედ მამის დამსახურება ის, რომ დღეს მხატვარია, რადგან თბილისის ერთ-ერთ ძველუბანში სწორედ ისეთ გარემოში იზრდებოდა, სადაც ყოველ დილა ხელოვნებით იწყებოდა. დღეს, როდესაც ნატალია კუციას გამოფენები ეწყობა, გვერდით აუცილებლად იფინება ვახტანგ კუციას ნამუშევრებიც. ასე უფრთხილდება ჩვენი რუბრიკის დღევანდელი გმირი მამის ხსოვნას და ხელოვნებას. ვნახოთ ნატალია კუციას ფერწერაში გაცოცხლებული ძველი თბილისის აივნებიანი სახლები, არქიტექტურა და მისი მუზეუმივით სახლი რუბრიკაში სახლმუზეუმი. ეს სახლი არის ძალიან ძველი, ანტიკვარს ეძახი მე ამ სახლს, აშენდა 1909 წელს. ვიცით რას უნახავს ქარიშხალის 90-იანებს, ყველაფერი უნახავს და უხუცესი ადამიანი ვით არის, პორტრეტი არის თმიანად სახლი და ეს არის რაღაცნაირად ის სივრცე, სადაც გავატარე ბავშვობა, ის სივრცე, სადაც мама ცხოვრობდა. იყო მხატვარი კარიკატურისტი, ასევე ანსამბლ ორერას წევრი. დილის 5-საზე დგებოდა ხოლმე. ფანქრის ხმამ აღვიძებდა ხოლმე და იმდენ სიმყუდროვე ქონდა ამ ხმას, რომ აი ბავშვობასთან ასოცირდება, რომ გათენდა უკვე ცის კარი. რაღაც ეგ მომენტი იყო და ეს სახლზე მეტი, ანუ მოგონებების კირშვე ძახი ხოლმე, რომ აი თითოეული კუთხე მის თავს გვაგონებს. ეხლაც კი რომ დაბრუნდეს სახლში სიტყვაზე, რაც შემოიხედოს მის მასლუმა, მოეწონებას ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ მოახერხეთ შევინარჩუნოთ ის ატმოსფერო, რაც მაშინ სუფრდა 20-ცოცხალი. მამა ესეთ ასაკში გარდაიცვალა 11 წლის ვიყავი, რომ პერიოდში მაგ დროის ბავშვისთვის ცოტა პროფესის არჩევაზე ფიქრი ზედმეტია, ხო? ანუ არაფერში შეზღუდული არ ვიყავი, არც მამა არ მაძლებდა, რომ ხატვარიყავ, რომ მე თქვა, რომ ქირურგი მინდა გამოვიდე, ვიცი, რომ შემიწყობდა ხელს აუცილებლად და ბოლომდე გამყოფოდა. შემდეგ უკვე, როცა გავიზარდე და დავამთავრე სკოლა და ასე შემდეგ, მე აკადემიის ჩაბარებაზე ვერ ფიქრობდი, სიმართლე გითხრას, იმიტომ რომ ძალიან ძიმე ფინანსური მდგომარეობა იყო, ფასიანს ვიცი, რომ ვერ გადავიხდიდი და მეთქი, რომ დავამთავრე, მაინც ხატვარი ვიქნები, რა მნიშვნელობა აქვს. და დედა ჩემმა დამქოქეს ჩემმა დამას, რომ როგორ არა და გადი და სცადე და აბა ნახოთ და რაღაცა იმარჯვე და 100%-იანი გრანტი ავიღე აკადემიაში. აი, აკადემია იყო ჩემთვის საოცნებო სივრცე. ცოდნის ტაძარს რო ეძახიან, ბედნიერებას მანიჭებდა თითოეული გატარებული დღე და ჩემნაირთან ერთად ყოფა ცალკე ბედნიერება იყო და გამოფენა როგორ იგეგმება, როგორ კეთდება, ეს ხო ყველაფერი მე არ მეცოდინებოდა, მარტოს რო ყოფილიყავი მამას გარეშემი თუმეტეს და აკადემია იყო ასე სამაშველო რგოლივით პროფესიაში. ჭიშკრები და ეს აკვარელები, რასაც უყურებთ კედლებზე, საიდან მოდის ახლა ეს აკვიატება? როცა იყო პანდემია და ჩაიკეტა ყველაფერი, არც მაღაზია იყო, ქარათგასულს არ შეგვეძლო და რაღაცა, უმეტესი დრო ვიყავი სახლში, მქონდა საბავშვო აკვარელები და დაკუჭული ფორმატები. მეტი არაფერი არ იყო, არც საკანცელარო იყო, იღიარო რაღაც სტილო მეყიდა და რამე და დავიწყე მე რაღაც თბილისური ხედები და იმედად მენატრებოდა ქუჩაში გასეინება და ჩავლა ამ ყველაფრის, რომ სახლში ჩამოვიკიდე ეს ნახატები, სახლში გსეინობდი, ეს იყო გამოსავალი.
მომავალი, ანუ მე და ჩემი უღლეთ დღე გავიპარეთ, ჩუბად გადავიღეს ყველაფერი და უცებ შემოვიპარეთ სახლში და ეგრე გადავიღეთ. ჩემი ნახატები ვინაიდან დეტალიზაცია ძალიან მაღალ დონეზე და მოითხოვს ამას, რომ თავიდან ბოლომდე დაიხატოს უმეტესად იმ პერიოდში ფოტოებით მომიწია მუშაობა. ამთვალიერებელი როცა ათვალიერებს ნამუშევრებს, უმეტესწილად განა ჩემ სამყაროს ათვალიერებს, არამედ პირიქით მასში აღიძვრება ხოლმე რაღაც ბავშვობის მოგონებები ან სასიამოვნო წლები ან წარსულის უსახლობელი ადამიანები და ეს მახარებს, რომ არა თუ პირადი ნახატებია ჩემი, არამედ საყოველთაო რაღაც ფაქის თემებს ეხება. შემდეგ წამოვიდა სერია, რომ რამდენიმე სურათს ვაერთებდი, რასაც ფონზე ხედავთ, პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი რომ არის, არის ერთი გამოსახულება და შიგნით შეიძლება რაღაც რამდენიმე კადრი გაერთიანდეს. ძალიან გამიადვილდა ამ მეთოდით ამის თხრობას. ჯადოქრობასავით არის, რაღაც აწევა, ჩაწევა ხდება ამის და იმდენად ხალისიანი პროცესია, ბოლო ძალიან დუმალია ხოლმე. მსგავსი ნამუშევრები ძალიან ბევრი მაქვს. ჩემი პირადი რაც არის, ის რჩება ისო ჩემში და ეს არ არის ერთგვარი თერაპია ჩემთვის. პირიქით ეს არის, აი საოპერაციო მაგიდას გავს ხოლმე. ეს არის საპასუხისგებლო საქმე აუცილებლად და თამასამ აღლა უნდა იყოს ნახატიც იდეალური უნდა გამოვიდეს ისეთი რომ მე მომეწონოს და ასე შემდეგ. თითქოს დღიურებია ეს ნახატები, რომ ტკივილი არის თუ სიხარულია თუ რაღაცეები, ისე მემუარებია ჩემი, რომ თათრო შევხედა, თვალწი მიდგება ხოლმე ეს პერიოდი რა ხდებოდა. არ ყოფილა ესეთ სიტუაცია, რომ მე დღე გასულიყო და ან არ მეფიქრა, ანუ შეიძლება ფიზიკურად არ ვხატა, მაგრამ ესკიზი მაინც კეთდება, გონებამში მაინც ჩდება ეს გამოსახულებები, რაც სამომავლოდ დაიხატება. ხატრობა ნამდვილად არის პროფესია, რასაც ჩემთვის ბედნიერება ყოველ შემთხვევაში მოაქვს. ყოველი დღე არ არის უაზროდ ჩატარებული და რაღაცას რო შექმნი ადამიანს, ცალკე სიამოვნება და ცალკე ბედნიერების განცდა. ნაწილი ჩემი არის ის, რომ მარტო აქ ჩდომა მინდა და მარტო ხატვა მინდა და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე ნაწილი ეუბნება, რომ არანატო რთულია, ესე უნდა გამოვიდე გარეთ ხალხს უნდა ელაპარაკო და რაღაც ამ ჭიდილში ვარ, რომ მეტიდან თავის გაყიდვა და ასე შემდეგ არ მეხერხება ჩემი ნახატების გაყიდვები, მაგრამ ნახატები თვითონ ვეახერხებ ხოლმე გზის გავკაფო. ეს იმ გამოფენაზე გადის, ეს იმ გადის, რაღაც მოდელები რომ გადიან ხოლმე დეფილეზე, ესე რომ ყველას თავის ისა კარიერა აქვს უკვე. გულით მჯერა, რომ ადამიანის სულიერად განკურნებას უწყობს ხელს, ძალიან მნიშვნელოვანია კაცობრიობისთვის ხელოვნება, რა თქმა უნდა, და სამაყვა ჩემთვის, რომ ამ სფეროში რომ ვარ და მხატვრობაში, რომ ჩემი ნახატებითაც კი შეიძლება ადამიანმა რაღაცა ესთეტიური სიამოვნება მიიღოს და ან სულიერად კივილი მოიშუშოს, ან ახლობელ ადამიანს მოეფეროს ამით, ან ასე შემდეგ.